აბა ილაპარაკე ჩემო რეპერო სტარო მიდი თქვი რამე ან დერიკო თქვი ან რაღაცა თქვი ან ლაბრადორი თქვი ან რაღაცა მიდი ილაპარაკე დაიწყე ლაპარაკი ჩემო სტარო აბა გისმენ ჩემო სტარო ეხა შენ ილაპარაკია და უნდა კარგად ილაპარაკე კარგად ეხა კარგად ილაპარაკე მთავრობაზეც ილაპარაკე რაღაცეები თქვი დედაზეც თქვი რაღაცა ხო დედიკო გიყვარს ხო დედიკო მიყვარს ძალიან აბა თქვი კიდე დედიკო მიყვარს ძალიან აი ბიჭი ხარ აი ბიჭი ხარ ჩემო სტარო აი ბიჭი ხო კიდე თქვი კეთილეს მოუკნავს აბა კი დედიკოს მართლა ხო აბა რა ეგრეა აბა თქვი დედიკო მიყვარ ძალიან თქვი დედიკო მიყვარ ძალიან აბა რა დედიკონა მიყვარდეს დედიკო პატარა ბიჭი ხარ ჯეს სტარ მე დიდი ბიჭი რო გახდები ყველაფერს გასწავლი ჩემო ძმაო და ყველაფერი კარგად იქნება სტარ აბა თუ დედიკო კიდე აბა დედიკოს ძალიან უყვარ ხარ ხო იცი სტარ აბა დედიკოს უყვარ ხარ ხო იცი სტარ დედიკოს უყვარ ხარ სტარ ხო იცი თქვი რამე კიდე ხარ სტარ სტარ თქვი რამე რა სტარი ო შტერია აბა რა არის ანუ სქელო აბა რა აბა რა სტარტ დია დეგენერატია დია დეგენერატია დია მართლა დეგენერატია თუ აბა რა სტარტ კიდე თქვი რამე აბა სტარტ აბა რა დედიკოს არ თქონ ისინი სტარ აბა რა დედიკო ეგრე გიყავს ხო? დედიკო გათხოვდება სტარ აბა რა ეგრეა ჩემო ძმაო ეგრე სტარ აბა რა შენ მაინც ხარ მაგარი კაცი სტარ კი სტარ გარეყო ხოლმე აბა რა შენ უნდა გარეყო აბა რა სტარ ეგრეა ჩემო ძმაო ეგრე კიდე თქვი სტარ რამე აბა სიახლე და აი რამე თქვი სტარ ჩემო ძმაო რა უნდა გითხრა ეხა წავედი მე და კი დედიკო კიდე გიყვარს აბა რა სტარ თქვი დედიკო ძალიან მიყვარ ხარ კი გიყვარს აბა რა ეგრეა სტარ, ყველაფერი კარგად იქნება სტარ. ჩვენ მაგარი კაცი ხარ და მაგარი დიდი კაცი გახდები სტარ. არა, დედიკო შენ არ უნდა გააბრაზო სტარ. ძალიან საყვარელი ბიჭი ხარ და დედიკო არ გააბრაზო სტარ. კი სტარ, ყველაფერი კარგად იქნება ჩემო ძმო. აბა რა სტარტო. დედიკოს უნდა აკაცხომლეს სტარ, ყველაფერი კარგად იქნება სტარ. დედიკოს აკაცხომლეს სტარ, რა თქო ძალიან. კი, დედიკო გიყვარს სტარ. არა, დედიკო შენ არ გაგაბრაზებს სტარ.
Deyasht egnerat iasht, eri iasht, eri iasht. Ana kos kelua, ho? Ana kos kelua. Deda უნდა გიყვარდეს სტარ. სტარ. დედიკო ძალიან მიყვარხარ. კიდე თქვი, გაიმეორე, დედიკო ძალიან მიყვარხარ. აბა თქვი დე. აბა რა, მშვიდობა იქნება მთელ სოფლიოში, აბა რა, სტარ. Reperi stari დაგვეხმარება ოჯახში, აბა რა, სტარ. ეგრეა ჩემო ძმაო, შენ კარგად. Reperi stari დაგვეხმარება ოჯახში. Დედიკოს უნდა აკოცო ხოლმე სტარ, აბა რა. დედიკოს აკოცო ხოლმე სტარ, ძალიან ხო. აბა საყოლოდ დედიკო მიყვარხარ. Ara, şey dedi ki arka kapı açmış ha. Deyasht eriya, deyasht iki de tükü deyasht eriyo. Tükü işte ha. Anako debili, iki de tükü ayım oraya, anako debili. Egeri, egeri. გარეპე ხოლმე სტარ და ეხა შეუნდა მიხედო ამ ოჯახს სტარ ჩემო ძმაო და ყველაფერი კარგად იქნება ხო ეგრეა სტარ აბა რა მიდი ჩემო ძმაო და მიხედე ხო საქმეს ეგრეა ჩემო მაცა კიდე რამე თქვა გინდა აი თუ გინდა რამე თქვი ხო ვიცი დედიკო ძალიან გიყვარს მანქანით ივლით ხოლმე შენ და დედიკო რა გადამეკიდა მანქანით ხო რა მოგივიდა კი სტარ ყველაფერი კარგად იქნება აბა რა სტარ კი ძმაო ოჯახში ყველაფერი კარგად იქნება ჩემო დედა გათხოვდება აბა რა გინდა რომ გათხოვდეს გათხოვდი კი ყველაფერი კარგად იქნება ჩემო ძმაო ყველაფერი აბა რა სტო აბა კიდე თქვი მაყოს გაყოცე დედიკო დედიკო ძალიან უნდა გიყვარდეს სტო არ იცოდი კი სტარ აბა რა დედიკო უნდა გიყვარდეს სტარ ყველაფერი კარგად იქნება ჩემო ძმაო შენ ხა აი ბიჭი ხარ სტარ ანაკო დებილია ხო დებილი აბა ჩემო სტარ ეხა ვიმწერო ჩართე და დაგვაგრილი აბა მე გვანახე ჯერ არ გინდა რომ გვანახო ხო მაგას მე გვანახე ხო დედიკო ძალიან უნდა გიყვარდეს სტარ დედიკო ძალიან უნდა გიყვარდეს სტარ აბა რა სტარ კი სტარ ყველაფერი კარგად იქნება მიგონებ სტარ კი სტარ კი მე ხა ჩარჯე რა ვიტიატორი სტარ და ცოტა აი გაგვაგრილე რა აი მე გვანახებ სხვა ვიდეოში ვიცი გაწოს ხო როგორ აგრილებ თან და რამე კაი სტარ ეგრეა სხვა ვიდეოში ეგრე გვანახე სტარ რეპერი სტარი ხარ იმენა რა სტარ კი აბა დედიკო ძალიან მიყვარხა აა გაკოცე დედიკო შეძახი გაკოცე ხო აკოცე დედიკო აკოცე ეხო აგუა ბიჭი ხარ ბიჭო სტარ ჯერ აგუა ხარ სტარ
დედიკო უნდა გიყვარდეს სტარ, აბა რა სტარ, ო. აბა თქვი ახლა სტარ, ანაკო დებილია. ანაკო სქელოა თქვი? გისმენ? I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. Deda, una gi qardes star, tso deda ar gaabrazos.